Განუყურებთ მაესტროს ახალ ამბებს გამოშვებას დღეს მნიშვნელოვანი თემებით განვაგრძობთ. Თურქეთის ქალაქ სტამბულში მომხდარი აფეთქების შედეგად 15 ადამიანი დაშავდა. ასაფეთქებელი მოწყობილობა გზატკეცილის პირას იყო დამონტაჟებული. Ის მაშინ ამოქმედა, როდესაც გზაზე სამართალდამცავები ცავზე ავტობუსი გადიოდა. დაშავებულთა შორის როგორც სამართალდამცველი ორგანოს თანამშრომლები, ისე სამოქალაქო პირები არიან. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს გამოძიება. Полиция ვარაუდობს, რომ ტერაქტი ერთ-ერთი ექსტრემისტული დაჯგუფების ორგანიზებული იყო. Აფეთქება სტამბულში მიმდინარე აზიის ქვეყნების ურთიერთთანამშრომლობის სამიტს დაემთხვა. Რუსეთის პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ პუტინი თურქ კოლეგას რეჯეპ ტაიპ ერდოღანს აზიაში ურთიერთთანამშრომლობის სამიტზე შეხვდა. ორდღიანი სამიტი თურქეთში მიმდინარეობს და მას 9 სახელმწიფოს, მათ შორის ირანის და სირიის ლიდერები წესრებიან. შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრებმა ახალი გასადენის ცისფერი ნაკადი ორის შესახებაც ისაუბრეს, რომელმაც რუსეთი და ახლო აღმოსავლეთი თურქეთის გავლით უნდა დააკავშიროს. პუტინის მიერ მილსადენი ისრაელამდე არ მიაღწევს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, რუსეთის გადაწყვეტილება ისრაელის მიერ თავისუფლების ფონზე თავდასხმას არ უკავშირდება. პუტინმა ისიც აღნიშნა, რომ მომხდარის გამოძიება აუცილებელია. Რუსეთი თურქეთს ცისფერი ნაკადის მეშვეობით გას 2005 წლიდან აწვდის. ცისფერი ნაკადი ორი კი ბუნებრივი აირით ლიბიასა და სირიას უზრუნველყოფს. საერთაშორისო საავიაციო კომიტეტის ცნობით პოლონეთის პრეზიდენტის თვითმფრინავი საბორტო სისტემა ტექნიკურად გამართული იყო და ეკიპაჟს საჭირო ინფორმაციით უზრუნველყოფდა. დასკვნა საერთაშორისო საავიაციო კომიტეტმა ერთვიანი ანალიზის შედეგად დადო. მოგამოძიება 4 მაისიდან მიმდინარეობდა. ეს შესაძლოა გამორიცხავდეს კატასტროფის ერთ-ერთ სავარაუდო მიზეზს, რომლის მიხედვით ეკიპაჟს საჭირო ინფორმაცია არ მიეწოდებოდა. ლეხ კაჩინსკის თვითმფრინავმა კატასტროფას მონესკთან 10 აპრილს განიცადა. ბორტზე მყოფი 96-ვე მგზავრი დაიღუპა. კატასტროფის გამომწვევ მიზეზებს ამ დრომდე იკვლევენ. ისრაელის პრეზიდენტი შიმონ პერესი ოფიციალური ვიზიტით სამხრეთ კორეას ეწვია, სადაც კოლეგას ლიმინგ ბაქს შეხვდება. პრესის 4-დღიანი ვიზიტის მიზანი სეულის დიპლომატიური მხარდაჭერის მოპოვება, რათა ამ უკანასკნელმა გაეროს სხდომაზე ისრაელის მიერ ღაზაში მიმავალ გემებზე თავდასხმა არ გააკრიტიკოს. თავის მხრივ სამხრეთ კორეა იმედოვნებს, რომ ისრაელი გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომაზე ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას დაუჭერს მხარს. სეული ფხენიანს ყვითელ ზღვაში სამხედრო ხომალდის ჩაძირვაში ადანაშაულებს. ინციდენტის შედეგად 46 სამხრეთ კორეელი მეზღვაურია. დაიღუპა. ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს ჩრდილოეთ კორეა. სამხრეთ კორეული მედიის ცნობით შესაძლოა სამხრეთ კორეამ შიმონ პერესის ვიზიტის შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა დაკარგოს. ისრაელის პრეზიდენტი შიმონ პერესი ოფიციალური ვიზიტით სამხრეთ კორეას ეწვია, სადაც ის პრეზიდენტ ლიმონ ბაქს შეხვდება. პერესის 4-დღიანი ვიზიტის მიზანი სეულის დიპლომატიური მხარდაჭერის მოპოვება, რათა ამ უკანასკნელმა გაეროს სხდომაზე ისრაელის მიერ ღაზაში მიმავალ გემებზე თავდასხმა არ გააკრიტიკოს. თავის მხრივ სამხრეთ კორეა იმედოვნებს, რომ ისრაელი გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომაზე მხარს დაუჭერს კორეის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას. სეული ფხენიანს ყვითელ ზღვაში სამხედრო ხომალდის ჩაძირვაში ადანაშაულებს. ინციდენტის შედეგად 46 სამხრეთ კორეელი მეზღვაური დაიღუპა. ჩრდილოეთ კორეა ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. ისრაელი კი მსოფლიო საზოგადოების კრიტიკის ობიექტი მას შემდეგ გახდა, რაც ებრაელის სამხედროები ღაზაში მიმავალი მშვიდობის ფლოტის 6 გემს დაესხნენ თავს. თავდასხმის შედეგად 9 აქტივისტი გარდაიცვალა. ისრაელის მტკიცებით მისი ქმედების მიზანი თავდაცვა იყო. სამხრეთ კორეული მედიის ინფორმაციით შესაძლოა სამხრეთ კორეამ შიმონ პერესის ვიზიტის შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა დაკარგოს. ვეტერანმა ჟურნალისტმა ელენ თომასმა ორშაბათი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ სამსახური დატოვა. 99 წლის ჟურნალისტი თეთრი სახლის პრესკორპუსის დეკანად 1960 წლიდან მუშაობდა. მისი გადაწყვეტილების მიზეზი რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადება გახდა. ჟურნალისტმა ისრაელს პალესტინის დატოვებისკენ და გერმანიაში, პოლონეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასვლისკენ მოუწოდა. გაზეთ ვაშინგტონ პოსტის ვეტერანმა ჟურნალისტმა ელენ თომასმა ორშაბათს საინფორმაციო გამოშვების შემდეგ მოულოდნელად პოსტიდან გადადგომის შესახებ განაცხადა. 99 წლის ჟურნალისტი, რომელიც თეთრ სახლში 1960 წლიდან მოღვაწეობს, თეთრი სახლის პრესკორპუსის დეკანია და ის ვეტერან ჟურნალისტად ითვლება. ცნობილია მისი კონფრონტაციული შეკითხვები, რის გამოც თომასმა საზოგადოებას არაერთხელ მოუხადა ბუში. ეს შენიშვნები შეურაცხმყოფელი და დამამცირებელია. ფიქრობ, მან საზოგადოების წინაშე ბოდიში უნდა მოიხადოს, რადგან ეს შენიშვნები არ ესახავს სიმართლეს. Do not reflect Poland. So the Germany.
27 მაისის განცხადებაში თომასი ისრაელს პალესტინის დატოვებისკენ და გერმანიაში, პოლონეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასვლისკენ მოუწოდებდა. თომასის პენსიაში გასვლის შესახებ განცხადება მას შემდეგ გაკეთდა, რაც თეთრი სახლის პრესმდივანმა მის გამოსვლას შეურაცხმყოფელი უწოდა. Thomas's განცხადება ასახავს ხალხის აზრს, ის არასახავს ადმინისტრაციის მოსაზრებებს. Თავის ვებგვერდზე ელენ თომასი წერს, რომ ძალიან წუხს იმ კომენტარის გამო, რომელიც გასულ კვირას ისრაელსა და პალესტინასთან დაკავშირებით გააკეთა. ჩემი კომენტარი არასახავს იმას, რასაც მე განვიცდი. Შვიდობა მხოლოდ მაშინ დამყარდება, როდესაც ყველა მხარე ურთიერთპატივის ცემასა და ტოლერანტობას აღიარებს და ვიმედოვნებ, რომ ეს დღე მალე დადგება. Anti-Cilis Gamebis Ligis direktoris Abraham Foxmanis განცხადები თომასის ბოდიში ბევრს არაფერს შეცვლის. თომასმა თავისი კარიერა 1943 წელს საერთაშორისო გაერთიანებულ პრესაში დაიწყო და მოღვაწეობა 1960 წელს თეთრ სახლში განაგრძო. ის 2000 წლის საუკეთესო მიმომხილველი გახდა. ესპანეთის პროფკავშირები ხელისუფლების ეკონომიკის რეფორმებს აპროტესტებს. პროფკავშირების ლიდერები სახელმწიფო სექტორში მომუშავე ადამიანებს მოუწოდებენ შეუერთდნენ მიტინგებსა და მშვიდობიან მსვლელობებს. უკმაყოფილება ესპანეთის პრემიერ-მინისტრის ხოსე ლუის როდრიგეს ზაპატეროს განცხადებამ გამოიწვია. ზაპატერომ გასულთვეს აღნიშნა, რომ ეკონომიკური კრიზისის გამო სახელმწიფო სექტორში მომუშავე თანამშრომლებს ხელფასიდან 5% ჩამოაჭრიდა. ესპანეთის პროფკავშირები ხელისუფლების ზომებს მკაცრს უწოდებს და ალტერნატიულ ზომების მიღებას მოითხოვენ. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება ებით მისი და ხელისუფლების მაღალჩინოსნების ხელფასები 15% ჩემცირდება. ხელისუფლების ზომებმა სახელმწიფო სექტორში მომუშავე 2 მილიონ ნახევარი ადამიანი გაანაწყენა. პროფკავშირები იმედოვნებენ, რომ გაფიცვას ბევრი ადამიანი შეუერთდება. ჯონ ბონჯოვი ერთგული მაყურებლის წინაშე ლონდონის არენა ოზონი 2 სტადიონზე წარსდგა. ბონჯოვიმ და მისმა ბენდმა მსოფლიო ტურნე ლონდონიდან დაიწყეს. ჯგუფმა დღემდე მსოფლიოს 50 ქვეყანაში 34 მილიონი გულშემატკივრისთვის 2600 კონცერტი გამართა. ამერიკელი როკერი ჯონ ბონჯოვი ერთგული მაყურებლის წინაშე ლონდონის არენა ოზონი 2 სტადიონზე წარსდგა. ამ დღეს ბონჯოვიმ 120,000-ზე მეტი ალბომი გაყიდა. კონცერტზე დასასწრები ბილეთები 2009 წლის ოქტომბრიდან იყიდებოდა. კონცერტის ორგანიზატორებმა მაყურებლისთვის სტადიონის ტერიტორიაზე რამდენიმე მონიტორი დაამონტაჟეს. სცენა სტადიონის სახურავზე იყო მოწყობილი. ის სიმაღლით ლონდონში ადმირალ ნელსონის ქანდაკებას უტოლდებოდა. მომღერლებმა სხვა ცნობილ ჰიტებთან ერთად ბოლო ალბომიდან ახალი სიმღერები We Weren't Born to Follow და Superman Tonight შეასრულეს. აღფრთოვანებული პუბლიკა ტაში დაუვაციებით შეხვდა ცნობილ მომღერალს. ისინი მასთან ერთად ღეროდნენ და ცეკვავდნენ. ბონჯოვიმ და მისმა ბენდმა მსოფლიო ტურნე ლონდონიდან დაიწყეს, სადაც ჩოგბურთის მსოფლიო ჩემპიონატსაც დაესწრებიან. ჯგუფს დღემდე მსოფლიოს 50 ქვეყანაში 34 მილიონი გულშემატკივრისთვის 2600 კონცერტი აქვს ჩატარებული. ასეთი გახლა დღისა და საათის მნიშვნელოვანი სიახლეები. მაესტროს ახალი ამბები ზუსტად 9:00-ზე დაგიბრუნდებათ. მეც ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით.